ცოცურს წარმოგიდგინოთ ქალ ბატონი, რომელიც გიყვართ. Tika patsatsia gvestobra, diax. Წამყვანი მომღერალი, მოკლედ ყველაფერი ერთად ხარ ჩვენო თიკა და ძალიან ბევრი ადამიანს მეფიქრო გაუხარდება დღეს შენი სტუმრობა ჩვენს გადაცემაში რადიო დუეტი თაკოსთან ერთად მოგესალმები საღამომ შევიდობი გამარჯობა მომიესალმები თქვენს მსმენელებს გზად რა თქმა უნდა უსმენდი არ დაიდარდეს და რა ხდება უბრალოდ ვერ გავიგე დღეს ასეთი ნაყოფიერი პარასკევი გახო კი ჩემო თიკა კი ყოველთვის ასე ასე შეგიძლია ყოველ პარასკევს 5 საათზე მომართო შენი რადიო მიმღები ჩვენს ტალღაზე მინუთა შეგიძლია მიხედი და სტეფანემ შემომასწრო მე მეგონა რომ სუ ჩემი იქნებოდა ეს საპრემიერო ეს ერთი საათი ხა მე გავიხედე და თეატრალური კვარტეტი დგას რიგში და ნუ ძლის არა მაგარია არც ერთ ვარ არ დაგითმო ხო და ზუსტად ეგუთხარი მე თქვი ყველა ბიც დაგითმეთ ეხა ნახვამდი ჩემით რომ მომიტა და როგორც იგნეთიკამ გააცილა ჩვენი სტუმრები და მადლობა რომ მოხვედი და მიხარია ის რომ გავაქტიურდით ხო იმიტომ რომ რაღაცა ესე პაუზები გაქვს ხოლმე ან მოდიხარ ამოდენიმე სიმღერა გაქვს მზად ან რაღაცა გარკვეული პერიოდი იკარგები ხოლმე და რატო ხდება ეს? აი არც ახა თითებს გადავაჯვარეთ იმებ და ვიტყვი. როგორ აკეთებ? ეე, სადაა? დავაკარგონებ. აი ესე მოხდა უცნაურად რომ რაღაცნაირად მოგროვდა ეს ახა გიყვებოდი ზუსტად რომ რაღაცნაირი პერიოდი მაგ ავადობის თქო და ისე მოხდა რომ რაღაცა სწორედ ამ პერიოდში და ჩაწერა მომიწია და ჯერ კიდევ გზაშია ესე ვთქვა ეს გეგმები და აი ხო ესე ხდე ზუსტად ამბავი ასე განვითარდა რომ ეს კონკრეტული სიმღერა ახლა რაც უნდა მოვისმინოთ ისრაელში მივდიოდი იყო და არა იყო რა მე მივდიოდი ისრაელში და აი მივხვდი რომ ბოლო პერიოდში აფერია მქონა ახალი დავდივარ ხოლმე პერიოდულობით და ვიცი მათ რა უყვართ ვიცი რაზე უჩუყდებათ გული რაზე უჩქროლდათ სისხლი და რაზე წამოფრინდებიან საცეკოო და მაქვს რამდენიმე ასეთი სიმღერა თუმცა რაღაცა ახალი მომხოვა ახალი რაღაცა სიახლე ჩერდებოდა კი გულმა და სულმა და აი უცებ მომივიდა იდეა თან ესეთი უცებ ხარ როგორ დავწერდი სიმღერას და ვიფიქე არასდროს არ მიმღერია ხალხური რაღაცა ხო და რაღაცა საინტერესო იქნება ხო მოტივი არასდროს არ მიმღერია და მოდი ვცადო თქო და გავიქეცი ჩემ ცირასთან ჩემი ცირა მოვიკითხოთ მოვიკითხოთ დიდი სიყვარულით ასე მგონია რომ გვისმენს და ცირა ჩვენ ჯერ კიდე დევრი სამუშაოა ვარ რომ გვისმენს არა ცირა შეგვეხმიანე თუ გვისმენ ცირა ხო და მივედი შევაყარე იდეები და მე ცირამ გამოძერწა ეს ყველაფერი და აქცია იმად რაც არის და იქნება დღეს ანუ დავაპრემიერებთ აჭარულს ხო ანუ აჭარული პოპური აჭარული პოპურს მე ავტვირთე YouTube-ზე და უცებ ისეთი ისა აქვს რა ქვია რა აქტიური ნახვები რომ მივხვდი რომ ასეთი წმიიღეს ჩემგან ასე თქო და ძალიან კარგი ისრაელში იყავი დარწმუნებული ვარ და ეს სიმღერა გაჟღერდა ხო იქ როგორ მიიღო ხალხმა ну ეხა ეს ყველა мотиви რაც ამ სიმღერაში არის ნაცნობი საყვარელი და ეს ის არის რაც ფეხზე წამოგაგდებს და გაცეკებს ხო ჭაჭარული ყოველთვის განდომებს ეს სიმღერების გამოძრავებას და ну ძალიან აქტიურა და მითუმეც როცა მიეცათ ქართული ილეთების ჩართვის საშუალება ცეკვაში სულ გაგიშდე და გადაირიგე ესე იგი როგორც მივხვდი ცირას ეკუთვნის არანჟი კი ბატონო ამაჭარულის რომელსაც მოვისმენ და ცირას სტუდიაშივე ჩაიწერა ეს უყარა ხო გასაგებია და ესე უცებ ელვისის სტრაფით გავაკეთეს და ამყვაი ამ სიჩქარეში ცირას და ყველა ცირა უნიჭიერესი ამე ძალიან მიყვარს და დარწმუნებული ვარ რომ გვისმენს და კიდევ ერთხელ მოვეფერები მას ჩვენი ეთერის საშუალებით